საზა ბიბილაშვილი არის ჩვენი პირველი სტუმარი ჭავჭავაძის ცენტრის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონო საზა. საღამოშიდობის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში როგორ ფიქრობთ ვიზუალური ლიბერალიზაციას მართლაც ემუქრება თუ არა საფრთხე თქვენი აზრით? რაღაც ეტაპზე ალბათ დაემუქრება საფრთხე, თუმცა მე მინდა დავიჯერო რომ ეს ეტაპი არ დადგება და თუ დადგება ძალიან დიდი ხნის მერე შეიძლება დადგეს. ანუ ამ ეტაპზე საუბარი არის იმაზე, რომ პასუხისმგებელი ვინც არის ამ ვითარებაზე, იმან უნდა აგოს პასუხი, როგორც ვიზების თვალსაზრისით, ასევე სხვა თვალსაზრისით და არა ქართველმა ხალხმა, რომელმაც არათუ არანაირი წვლილი არ შეიტანა ამ რეალობაში, არამედ პირიქით ყველანაირად ცდილობთ, ქართული ხალხი ყველანაირად ცდილობს, რომ ეს რეალობა შეიცვალოს. ცხადია, ქართული ოცნება რაღაცნაირად რუსულ საბჭოთა სტილში ამბობს, რომ არ შეიძლება ამ საკითხის პოლიტიზება, ეს არის ტექნიკური საკითხი. როგორ არის ეს ტექნიკური საკითხი? ზუსტადაც რომ პოლიტიკურია ეს საკითხი, ევროპის კავშირი არის პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც ეფუძნება კონკრეტულ ღირებულებებს და ამ ღირებულებებთან არათავსებადია ის, რასაც აკეთებს ოცნება და ივანიშვილის სხვა არის ევროკავშირში გაწევრიანება, უვიზოს მიმოსვლის თემა არისო და მთავარი არ დავარღვიოთ ის რაღაც კონკრეტული. ყველაფერს არღვევენ, ანუ აქ არის აქ ძალიან ბევრ კომპონენტზე არის საუბარი და შესაბამისად ამ კომპონენტების გამოსწორებაზე კი არ არის ქართული ოცნების მხრიდან აქცენტი, არამედ როგორც თქვენ შესავალ სიტყვაში ახსენეთ კიდევაც, პირიქით რჩება შტაბ-ბიჭდება, რომ მიზანმიმართულად ყველაფერს აკეთებენ, რომ ევროკავშირმა უბრალოდ ვერც კი დაუშვას გალხობა თუ გაუმჯობესება ურთიერთობების და მხოლოდ აი უარყოფით სპირალში შეყვეს ოცნებას. ანუ სხვა გამოსავალს, სხვა არჩევანს ესენი არ უტოვებენ ევროპას. და კიდევ ერთხელ ჩემს ეს არის აწყობს ხელისუფლებას ეს მიზანმიმართულად აკეთებენ. მოდი ბოლო 3 წლის განმავლობაში რა მოხდა თუ გადავავლებ თვალს, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ რო ყოლდა ხელისუფლება, რომელიც არაფერს არ გააკეთებდა, იქნებოდა აბსოლუტურად უმოქმედო, დღეს ჩვენ ვიქნებოდით შეუდარებლად უფრო წინ, ვიდრე ვართ ამჟამინდელ ვითარებაში. მაგრამ ქართულმა ოცნებამ მიიღო ჯერ ეს რუსული კანონი, მერე ეს ფარა, მერე ადამიანებს თავყბა და უმტრია, ასობით ადამიანი აწამა, ქიმიური იარაღი გამოიყენა, ყოველდღიურად ლანძღავს ევროპის სახელმწიფოების ელჩებს, ანუ თითქოს არა, მიზანმიმართული, ჩამოყალიბებული ხედვის ნაწილია და პოლიტიკის ნაწილია, რომ გააუცხოოს ევროკავშირი და მეტიც, რაც ჩვენთვის ბევრად უარესია. ევროკავშირში ეს განწყობა შეეხებოდეს არა მხოლოდ კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას, არამედ მთლიანად საქართველოს და ქართულ ხალხს. ეს არის მათი მიზანი და ეს არის გრძელვადიანი ზიანი, რომელიც გვადგება მათი ყოველდღიური ქმედებით. ხო, ღიაველს კი ამბობს ტექნიკურ მხარეში საკმაოდ გამართული ვართ, როგორც კი პოლიტიკურ თემაზე დაიწყება საუბარი, სერიოზული არგუმენტებით ვართ შეიარაღებული. ვიზა ლიბერალიზაციის თემა საერთოდ აზრს კარგავს, თუ კი ქვეყანა მოისპო და განადგურდა. ანუ ხელისუფლება ამბობს, რომ ვიზა ლიბერალიზაციით გვაშანტაჟებენ, რომ რაღაცა მათ რაც უნდათ ის გავაკეთოთ, ანუ რაღაცა ომში ჩავერთოთ, ან არ ვიცი რაღაცა. ანუ სინამდვილეში ზუსტად ეს ფორმულირება და ანალოგიური ფორმულირება გუშინ გააჟღერა პაპუაშვილმა არის რუსული პროპაგანდის ნაწილი. ევროპა ერთი მხრივ თავის ვიზა ლიბერალიზაციით და თავის მრავალი სიკეთით ამათ მიერ ასოცირდება ქვეყნის განადგურებასთან და ომთან და ათასუბედურებასთან, როცა სინამდვილეში პირიქით არის. ამას ამბობს რუსეთი, ამას ამბობს ზახაროვა, შესაბამისად ზახაროვა ყოველდღიურად აქებს ქართულ ოცნებას, გუშინაც იყო მორიგი სერია ამ ხებადიდების, რომ კარგად იქცევის გაოცებული ვარ, რომ ასეთ პატერმა ერბაო თქვა ზახაროვამ, როგორ მოიმახა თავის თავში იმის ძალა, რომ ამხელა ძალებს გაუწიოს წინააღმდეგობა ამერიკას, ევროკავშირს და ასე შემდეგ და ამის გამო აქებს. ხო, სინამდვილეში ახლა სამყარო, აი ცოტა შორიდან თუ შევხედავთ, არის მართლა შავთეთრი, ხო? ჩვენ ხوار ლაპარაკობთ რაღაც ძალიან რთულ კატეგორიებზე, აქ საუბარი არის რა არჩევანი გვაქვს არჩევანი დასავლეთი თუ რუსეთი. რუსეთი არის ოკუპანტი, რუსეთი არის მტერი, რუსეთი არის სახელმწიფო, რომელმაც ასობით ათასი ქართველი გაწყვიტა იმ 200 წლის განმავლობაში ოკუპაცია იქნებოდა ეს თუ თავისი ომები, ახლა ყველაფერი თავი რო დავარებდი, მეორე მსოფლიო ომზეც იყო ხო საუბარი, ხო, მეორე მსოფლიო ომში 300.000 ქართველი საქართველოს ყوار შეეწირა რუსეთისთვის ომს. თორე ჩვენამდე შეიძლება საერთოდ არ მოსულიყო ის ომი. ჩვენ ვარ ყოფილიყავით ოკუპირებული სახელმწიფო. ხო და აი 100.000 ქართველი გაწყვიტა, დღეს არის აფხაზეთში ორი გენოციდის ავტორი, ცხინვალის რეგიონის და აფხაზეთის ოკუპანტი და ეს სახელმწიფო აქებს ოცნებას. და მეორე არჩევანი არის დასავლეთი, რომელიც გვეუბნება, რომ კარგად თუ არ მოიქცევითო, შეიძლება ვიზა ლიბერალიზაცია გაგიუქმოთო და აი ეს ამ ორის შემხედვარე ქართული ოცნება ვის უპირისპირდება დასავლეთს და არა რუსეთს. თუ დადგა ეს ვთქვათ ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმების დრო, თქვენ როგორ ფიქრობთ, ქართული მოსახლეობა ვიზა გაბრაზდება ხელისუფლებაზე თუ ევროკავშირზე? საერთოდ ეს თემა არ არის იმ სიმძიმის ჩემს სამწუხაროდ
საარჩევნო თვალსაზრისით, რომელადაც ის არის წარმოდგენილი, ვინაიდან თუ სწორად მახსოვს, ვიზა ლიბერალიზაციით უსარგებლია ჩვენი მოსახლეობის არაუმეტეს 25%-ს. ანუ 75%-ისთვის აპრიორი ეს თემა არის რაღაც თეორიული საკითხი. ევროპაში გავფრინდები თუ არ გავფრინდები და შესაბამისად ამით ძალიან წარმატებით манипуლირებს ოცნება. ხო, მაგრამ ოცნების თავარი манипуლირება იქნება იმაზე, რომ დააბრალოს ყველაფერი ევროკავშირში. აი ეს რამდენად გამოვა თქვენს. ეს გამოვა იმ შემთხვევაში, თუ მათი პროპაგანდა იმუშავებს და მე და თქვენს გვისაუბრია ამაზე და ჩემი პირადი წუხილი ისაა, რომ მათი პროპაგანდა სამწუხაროდ მუშაობს. არის ძალიან წყობრი, ძალიან თანმიმდევრული და თუ რამე უმუშავებს ამ რეჟიმს, ეს არის პროპაგანდა. თავისი სანქცირებული ტელევიზიებით და სხვადასხვა სიხშირეზე, სხვადასხვა, ანუ აქვს თავისი გაზეთები, თავისი რადიო, თავისი ჭორების მანქანა, რომელსაც კიდე ძველი საბჭოთა კაკებეშნიკური მეთოდებით ავრცელებენ საზოგადოებრივ ტრანსპორტში თუ სხვაგან, აქვს თავისი ტელევიზიები და შესაბამისად მე უკვე სახელმწიფოებრივი უწყებების დონეზე გაჟღერებული მესიჯები და ყველა სიხშირეს აჯერებენ და ამარაგებენ შესაბამისი სტილისა თუ შინაარსის მესიჯები და ამ ვითარებაში რომ დაიჯეროს ვიღაცამ ეს გასაკვირი ნამდვილად ამის როგორ უნდა დაუპირისპირდე საკეთა მხარე როგორ გონია თქვენ ან რატო ვერ უპირისპირდე პროპაგანდის ეს როგორც იტყვიან ჩვენს deep state-ში million dollar question არის ხო რატო ვერ უპირისპირდება რა ვიცი ალბათ სხვა პრიორიტეტები აქვს სხვა რაღაცეებზე წუხან სხვა რაღაცეებზე კინკლაობენ და აქამდე ვერ მიდიან ან ვინც მიდის ხო თლად ეს ყველას ერთიანად რო არ გადაუშვათ ხაზი ვინც მიდის აქამდე მათი რესურსი მათი საშუალება რომ ხმა მიაწვდინონ ადამიანებს შეუდარებლად უფრო შეზღუდულია თუნდაც ტევ იმედის დაფარვა რომ ნახოთ და მათი რესურსი და საზმაო რომელიც თელ ქვეყანაზე მაუწყებლობს და 100 მილიონიანი დაფინანსება აქვს არ დარდება იმ რესურსთან რომელიც გააჩნია ჩვეულებრივ ქართულს იმისთვის რომ სხვა ქართულს აი მარტივი სიმართლე მიაწვდინოს ანუ რესურსების თემაა, თუმცა მათ შორისაც თემაც არის. ნუ მაგით დავიწყეთ, ხო? ამით დავიწყეთ და მე გავაგრძელეთ რესურსების საკითხი. ხო, ამაზე კიდევ ვისაუბრებთ ოპოზიციაში რა ხდება, მანამდე ამ სასამართლო პროცესზე მაინტერესებს თქვენი აზრი, რატო დააჩქარა ხელისუფლებამ როგორ გონიათ? ლიდერების წინააღმდეგ ეს პროცესების განხილვა. წეღანაც ვახსენეთ, ეს არის მიზანმიმართული ნაბიჯი, დემონსტრაციული ნაბიჯი იმის საჩვენებლად, რომ საერთოდ არ აინტერესებს დასავლეთის აზრი. გავიხსენოთ რამდენიმე დღის წინ, როდესაც კონგრესში გავიდა კანონი, რომლის მიხედვითაც საქართველოში უნდა შესწავლილიყო მათ შორის ჩინური გავლენების და ზუსტად იმ დღეს კობახიძე გამოვიდა და ილაპარაკა რომ ჩვენი და ჩინეთის ურთიერთობა ახალ საფეხურზე გადადის თურმე და ის სტრატეგიული პარტნიორობა რომელიც 3 წლის წინ გაფორმდა, ეხლა უკვე უნდა გაღრმავდეს და შინაარსი დაიტვირთოსო და ნუ ესეც საჩვენებელი იყო, ხო, ანუ ყოველ ჯერზე როცა დასავლეთი რაღაც ნაბიჯს აკეთებს, საქართველოში რუსეთი აკეთებს საპირისპირო ნაბიჯს და ეს პროცესი რომელიც თქვენ ახსენეთ, ამის ძალიან კარგი დემონსტრაცია. ანუ ივანიშვილი არ ეპუება, ანუ არაფერზე უკან არ იხევს. ფაქტობრივად ის ჯიბში უდგას ევროკავშირსაც, ამერიკის შეერთებულ შტატებსაც, deep states, როგორც თვითონ ეძახის. ანუ ხო და თუ ასეთი ძლევამოსილია ეს deep state-ი, რომ რა რის ხარჯზე რის იმედი აქვს ივანიშვილს, რომ პირდაპირ ჯიბში უდგას და ეუბნება, რომ რამეს თუ თქვა გააკეთებ ჩვენს მიმართ მაგალითად რაღაც სანქციებს, ასე შემდეგ მე უარეს გავაკეთებ. ეგ არის მისი ტაქტიკა ამ წლების განმავლობაში, ხო? ყველას დავიჭერ, ყველას ციხეში ჩავსვამ, ანუ დასავლეთმა მასზე ვერ მოახდინა ეფექტური ზეწოლა, ფაქტია, ხო? დასავლეთმა მასზე ვერ მოახდინა ეფექტური ზეწოლა, მათ შორის პირველ რიგში იმიტომ, რომ უშვებს, რომ ივანიშვილი არის დამოუკიდებელი პოლიტიკური ფიგურა. მას აქვს ნების დამოუკიდებლობა და მას შეუძლია, რომ მიიღოს გადაწყვეტილებები, რომელიც არ იქნება შესაბამისობაში რუსეთის ინტერესებთან. ეს დაშვება უკვე არის დასავლეთის თავარი სისუსტე, ვინაიდან საფუძველშივე არასწორია ეს დაშვება. თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ივანიშვილი მოქმედებს ისე, როგორც უნდა მოქმედებდეს საქართველოში დასმული რუსი მართველი, მაშინ ყველაფერი ლაგდება, ყველაფერი იხსნება. აღარანაირი კითხვის ნიშანი არ რჩება იმასთან დაკავშირებით, ეს რატო მოხდა იმანის, რატო თქვა, ეს რატო დაიჭირეს, ის რატო გააგდეს და ასე შემდეგ. აბსოლუტურად ყველაფერი ლაგდება. და დასავლეთის თავარი სისუსტე არის, რომ დღესაც კი არსებობს გარკვეულ წრეებში დაშვება იმისა. ნუ ძალიან
ისეთი ძალიან მცირეღა დარჩა ამ ადამიანთა რაოდენობა, რომელთაც ამის ჯერა, მაგრამ დაშვება იმისა, რომ ივანიშვილი შეიძლება დავაინტერესოთ, ივანიშვილი შეიძლება აუხსნათ, რომ დასავლეთი ჯობია, რომ რუსეთი მაინც დამარცხდება. რუსეთი მაინც დამარცხდება, კი ბატონო, ნამდვილად ასეა, მაგრამ თვითონ რუსი ხო არ წავა საკუთარი თავის წინააღმდეგ, ხო არ წავა საკუთარი ინტერესის წინააღმდეგ. ჩვენ რო ყავდეს ქართველი ავტორიტეტი, შეიძლება ივანიშვილიც აქციოს ზოგია რა. თუ მას დარჩა ამისი დამოუკიდებლობა, თუ მას ექნა ამის დამოუკიდებლობა, კი, მაგრამ ვიმეორებ, დღეისთვის ივანიშვილს ამის დამოუკიდებლობა არ გააჩნია. ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ სრული სინქრონია, სრული ვერტიკალია და სრული თანხმედრაა. აი, რა მეტყველებს ამაზეა, რომ სინქრონია და არა ვთქვათ ივანიშვილის არჩევანი ეს. ივანიშვილის არჩევანი რო იყოს, მოდევსოთ, ივანიშვილი ჭკვიანი კაცი, სულელი არ არის. ხო, მე არ ვეთანხმები იმ ადამიანებს, ვინც მას ზოგი ხიხოს ეძახის და ზოგი რაღაცა დამცინავად მოიხსენიებს. ჭკვიანი კაცია, უბრალოდ მას აქვს არჩეული ის ბანაკი, რომელშიც არის და ის არის იმ ბანაკის ორგანული წევრი. ხო, რუსეთს არაერთხელ უთქვამს, რომ მისი ინტერესი იყო ივანიშვილის ხელისუფლებაში მოსვლა. დუგინს უთქვამს, რომ საქართველოში 2008 წელს ტანკებით რო აიღო დედაქალაქი, იმაზე უკეთეს კაცო და ხელისუფლებას ვერ დასვამდნენ, ვიდრე ივანიშვილია მათთვის და ეხლა წლები გავიდა ამის შემდეგ და შეიძლება ზოგი დაიღალა ამის მენით, მაგრამ ხედავთ ხო რუსეთი როგორ ერევა სომხეთის არჩევნებში, მოლდოვის არჩევნებში, რუმინეთის არჩევნებში, ანუ ყველგან სადაც ხელი მიუწვდება ერევა და რაღა მაინდა-მაინც საქართველოა ის სადაც რუსეთი თურმე ვერ ჩაერია, მაგრამ ამასთანავე ისეთი კაცი იზის საქართველოში, რომელსაც რუსეთი ყოველდღიურად აკებს. ანუ რა ვარიანტი რჩება სხვა თემაა ხო მაგალითად რუსეთი გვახსოვს 2016 და შეიძლება მეერეც გულშემატკივრობდა ტრამპის გამარჯვებას და არა ჰილარი კლინტონზე იქ იყო საუბარი რომ აი მაგალითად ჰილარი კლინტონის წინააღმდეგ კომპრომატები რო გამოქვეყნდა რაღაც მეილები აქ რუსებმა იჩალიჩეს მაგრამ ეს ხან ნიშნავს რომ პირდაპირ ტრამპი რუსეთის კაცი იყო რუსეთი შეიძლება ერეოდეს იმისით რომ ამ ორი კანდიდატი ამ უფრო მაწყობს და ეხლა სააკაშვილის წინააღმდეგ თქვენ რო ყოფილიყავით შეიძლება თქვენს კი ყოფილიყო რუსეთი იმიტომ რომ სააკაშვილი იმდენად ეზიზღებოდა ამ ეს კიდე ორი სხვა რამ არის ამ შემთხვევაში ხო სხვა არის კიდე რომ პირდაპირ მისი ასე ვთქვათ წარმომადგენელია ხო მე ვერ ვიქნებოდა სააკაშვილის წინააღმდეგ იმ ერთი მარტივი მიზეზის გამო რომ მეც თეორიულად ვიძახი იმიტომ რომ იმ ერთი მარტივი მიზეზის გამო რომ საქართველოში არსებობს ერთი პოლიტიკური ფრონტი ანუ ერთი ფრონტის ხაზია პოლიტიკური თვალსაზრისით ერთ მხარეს არის რუსეთი მეორე მხარეს არის საქართველო მესამე არ არსებობს მესამე გზა მესამე გამოსავალი, მესამე გასი უნდა ყავდეს. არა, ცხადია არ ნიშნავს, მაგრამ ანუ მესამე ნიშა პოლიტიკური არ არსებობს. კი, შეიძლება არსებობდეს ადამიანთა გარკვეული წრევა, რომელსაც არ მოსწონს და ლეგიტიმურად არ მოსწონს ესა თუ ის ხელისუფლება. მაგრამ სხვა ნიშას ვერ იპოვის. ან უნდა იყო ქართულ შესაბამისად პროდასავლურ ნიშაში, ან ხარ რუსების მარიონეტი და ამ შემთხვევაში დაწყებული ჩვენი სპეცრაზმელების დევნიდან, უამრავი საეჭვო გარდაცვალებიდან თუ კვლელობიდან, არაერთი საეჭვო თვითკვლელობიდან, რომელიც აი დღემდე გრძელდება ლამის ხო პოლიციელების შემთხვევა იყო 2-3 დღის წინ. ეს არის რუსული ხელწერა, ვიმეორებ, ყოველდღიურად აკებს ან დღე-გამოშვებით აკებს მათ რუსეთის ხელისუფლება და საგამოძიებო ჟურნალისტებს ამასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო დასკვნაც აქვს მომზადებული, თუ როგორ ემთხვევა რუსული და ეგრეთ წოდებული ქართული ამ შემთხვევაში ანუ ქართული ოცნების მესიჯები ერთმანეთს არ მხოლოდ შინაარსობრივად, არამედ დროში. აი იტყვის რაღაცას მარია ზახაროვა, იტყვის ირაკლი კობახიძე, ან პირიქით იტყვის კობახიძე, იტყვის პესკოვი. ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა იყო რამდენიმე დღის წინ წინა კვირაში, როდესაც კობახიძემ და ზახაროვამ პრაქტიკულად ერთდროულად თქვეს, რომ საქართველოს აირჩია მულტივექტორული საგარეო კურსი. ასეთი რამ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში არ მომხდარა 35 წელია დამოუკიდებლობა აღვიდგინეთ და სულ ვიცით რომ ჩვენი კურსი არის პროდასავლური. მულტივექტორული ნიშნავს რომ შეიძლება ირანიც გინდოდეს, შეიძლება ჩრდილოეთის გინდოდეს, შეიძლება ჩინეთთან გავაფორმოთ სტრატეგიული. პირველად გაჟღერდა ეს კობახიძემ თქვა და მეორე დღეს თქვა ზახაროვამ. ეხლა შეიძლება დამთხევა იყოს, მაგრამ ამდენი დამთხევა მოეწონა ზახაროვას. ხო, რა თქმა უნდა. ხო, ესეთი ის არსებობდა გამოთქმა. ხო, შანსი არსებობს, უბრალოდ შესაძლებელია, მაგრამ პრაქტიკულად ამის შანსი დამთხევის არ არსებობს. კი ბატონო, ხო, ეს მესმის, რომ ჩინეთთან ურთიერთობა საერთოდ კიდე ცალკე თემა არის, ახლა რანაირად შეიძლება ჩინეთმა აქ რამე დააბალანსოს, ან ვინმე დააბალანსოს, განსაკუთრებით რუსეთი, ხო? რუსეთს ალბათ ჩინეთი, რუსეთის წინააღმდეგ არ წავა მეთუდეს კავკასიაში, ხო, ამ რეგიონში და რას ემსახურება გასაგებია, ხო, უფრო ამერიკის გასაღიზიანებლად ხდება ეს ყველაფერი. მაგრამ შიდა თემებსაც რო დაუბრუნდეთ, ვისაუბრეთ ოპოზიციაში, მიმდინარე ამბებზე ოპოზიციის მიმართ თავდაში მე რა თუ შეიძლება აი ჩინეთი რახან ნახსენეთ და ბარემ დავყუროთ ეს თემა, მე მინდა თუ თქვენ არ ქონიათ ამის საშუალება, ტელემაყურებელს გავაცნოთ ის სტრატეგიული თანამშრომლობის შესახებ შეთანხმება, რომელიც ღარიბაშვილის პრემიერობის დროს დაიდო ჩინეთთან.
ეს არის საუბრეთ ახლა რას გულისხმობ, ანუ ეს არ არის სტანდარტული ორმხრივი შეთანხმება, ეს არის სამმხრივი ხელშეკრულება თუ სამმხრივი შეთანხმება ბატონსა და ვასალს შორის. რომელიც სავსეა ფორმულირებები, სამმხრივი ფორმულირებები. საქართველოს ეთანხმება, საქართველოს მიესალმება, საქართველოს იწონებს, ჩინეთის ინიციატივებზეა საუბარი, ჩინეთის ხედვებზეა საუბარი და ასევე, როდესაც საუბარია ტერიტორიულ მთლიანობაზე, ცალკეა გამოყოფილი ის, რომ საქართველოს აღიარებს ერთი ჩინეთის პრინციპს, ტაივანსაც შეეხება. მაგრამ პირიქით კი არაა ნახსენები, რომ ჩინეთიც აღიარებს საქართველოს აფხაზეთთან და ცხინვალის რეგიონთან ერთად. აი ეს ზოგადი ფორმულირებაა ერთ შემთხვევაში და მეორე ყველაფერი დანარჩენი არის სამმხრივი. შესაბამისად, ეხლა რაზე ჩინეთზე გველაპარაკებიან, ჩინეთი ცნობილია იმით, რომ განვითარებადი ქვეყნების დიდ ნაწილში აი ესეთი აბალური ხელშეკრულებებით შედის, ინფრასტრუქტურული პროექტებით შედის და შესაბამისად მათთან ამყარებს ბატონისა და ვასალის ურთიერთობას და ამ შემთხვევაში ეს ემყარება მხოლოდ იმას ისახავს მიზნად, რომ როგორც თქვენ თქვით, გააღიზიანოს დასავლეთი, გამოიწვიოს მათგან მტრული რეაქცია, ის შესაბამისი რეაქცია უფრო სწორედ ჩინეთის მიმართ ამ შემთხვევაში და არა საქართველოს მიმართ და ეს ყველაფერი ვის აწყობს ცხადია რუსეთს სამწუხაროდ. ხო, ну, სამწუხაროდ, რავი, აწყობს ჩვენს ხელისუფლებასაც, როგორც ხედავთ, როგორც რუსეთს ორგანულ ნაწილს. კი ბატონო, მაგრამ როგორც ну, ყველა ამაზე საუბრობს და ალბათ თქვენც არ გექნებათ განსხვავებული აზრი, იმისთვის რომ ეს ყველაფერი გადაწყდეს, საჭირო ალტერნატივა არსებობდეს ოპოზიციაში, მაგრამ ოპოზიცია ვერ ახერხებს ამ ალტერნატივის გამოკვეთას, იყო არის ცდილობა რაღაც ალიანსი გაკეთდეს, მაგრამ იქაც უკვე რაღაც დაიწყო ერთმანეთთან რაღაც კინკლაობა, როგორც თქვენ ახსენეთ, დაპირისპირება და სახელმწიფო პროპაგანდა აი ყოველდღე აკეთებს ამაზე სიუჟეტებს, სიამოვნებით აშუქებს ამ ურთიერთბრალდებებს ოპოზიციის, ყოველდღე ანონსებს, რომ ალიანსი იშლება და ასე შემდეგ. ნუ მარტივი პრინციპი არის, ხო, შენ თუ უპირისპირდები ხელისუფლებას, არ უნდა გაკეთო ის, რაც მას ესიამოვნება. მარტო ამის გამო შეიძლება, ასე ვთქვათ, ეს არ ქნა, რასაც აკეთებენ ოპოზიციაში, მაგრამ რატო ვერ აუცდით ამ ყველაფერს თქვენი აზრით? იმიტომ რომ აქ საქმე არ გვაქვს დემოკრატიულ პროცესთან. ალიანსში? კი. რა ვიცი ხა რამდენი წევრი ალიანსში 9 ხო? 9. ნუ რამდენიმე წევრია ამ 9-დან, სადაც ჯამში ალბათ, რა ვიცი, თითო-თითოან ორ-ორი წევრები ყავთ. არ შეიძლება ხა პოლიტიკური გაერთიანების სუბიექტი იყოს გაერთიანება, რომელსაც ყავს 9 მილიონი ამორჩეველი და სუბიექტი, რომელსაც ყავს 2 ამორჩეველი. და ისინი ლაპარაკობდნენ თანასწორად, რომ მოდი ხა მე და შენ შევთანხმდეთ რაღაცაზე. მე ჩემი 2 ამორჩეველი და შენი 9 მილიონით, ხო და თანასწორი ის გვექნება. ხა ამით არავინ არ მოტყუდება და შესაბამისად საბოლოო ჯამში ყველაფერი თავის გზას იპოვის, უბრალოდ ამით დრო იკარგება, დრო იხარჯება. რატომ ხდება ამ ფორმით, ახლა თქვენის ნებართვით ამაზე ძალიან დეტალებში არ შევალთ, მაგრამ ამას ამორჩეველი ძალიან კარგად გძნობს. ზოგის ტვინიც გძნობს, ბატონო. მე ვარ ერთიანობის მომხრე, ყოველთვის ვიყავი, არჩევნებამდე ვიყავი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც ზოგიერთი სუბიექტი ამბობდა, რომ ჩვენო რაღაც სუფრის მენიუსავით უნდა შევთავაზოთ ქართულ ამორჩეველს, რომ ზოგს საცივი უყარ, ზოგს წვადი, ზოგს ხიკალიო და ბევრი არჩევანი უნდა კონდესო და ერთიანად კი არ უნდა გავიდეთო, ფრაგმენტირებულად უნდა გავიდეთო. ხო, აი, მაშინ ვამბობდი, რომ ერთიანობა იყო გამოსავალი. მაგრამ კი ბატონო, დღეს ერთიანობა თუ იქნება, უნდა იყოს, ხო, თუ ვამბობთ რუსია მეორე მხარეს, რა მენიუზე ვსაუბრობთ საერთოდ, რა ფრაგმენტაციაზე ვსაუბრობთ, ხო, როდის იყო რომ დაკუცმაცებულ ქართულს გაუმარჯვია. აქეთ არის 9 მილიონიანი ერთი პარტია და რომელმაც პრინციპში გაიყო მათი ამორჩეველი, ხო, ამ არჩევნებზე განაწილდა 200-200.000 და ერთი 100.000 დაიკარგა, არ ვიცი 2024 წლის არჩევნებზე, საინტერესო საკითხია კიდევ ერთ, მაგრამ აქეთ არიან ორკაციანი პარტია, მაშინ როგორ უნდა შედგეს ერთიანობა? ანუ ერთიანობა უნდა შედგეს დემოკრატიულად და ის იყო პირველი სიტყვა, რომელიც ვახსენე. დემოკრატიულ ქვეყნებში ალიანსების შექმნა იქნება თუ კოალიციური ხელისუფლების იქნება თუ წინასაარჩევნოდ კოალიციების შექმნა ყოველთვის ხდება რაღაც შესაბამისი წონითი ხვედრის შესაბამისად, ხო? ანუ კიდევ ერთხელ რო გავიმეოროთ, ანუ თუ არის პარტია, რომელიც იღებს 25%-ს ჰოლანდიაში ან გერმანიაში, იმას მეტი მინისტრი ყავს, ან მეტი კანდიდატი ყავს, თუ არის პარტია, რომელიც ჭირდებათ იმისთვის, რომ აი რაღაც კოალიცია შეკრან იმას ერთიან ორი საარჩევნო კოალიციას ვაგროვებთ. აქ არის საუბარი რაღაც ერთიანი ფრონტით გამოსვლაზე, ოპოზიციურ ალიანსზე, რომელიც თითქოს რაღაც ანუ უნდა შექმნას იმის განსა, რომ ერთიანი ოპოზიცია და ერთი ალტერნატივა არსებობს. ხო, მოდი ასე ვთქვათ, რომ მე შეიძლება გადანაწილდეს. მე საერთოდ ასე მგონია, რომ დღეს ეს საუბარი ზოგადად ალბათ ყველაზე ნაკლებად აინტერესებს ამორჩევოს. აი, პირიქით მგონია. ამორჩევოს, ანუ ვერ დავაგდა. ოპოზიციური ამორჩეველი ახლა რას უყურებს? უყურებს, რომ რაღაც გამოიკვეთოს ოპოზიციაში.
და ვერაფერი ვერ გამოიკვეთა. ხო, მე გულისხმობ იმას, რომ აი ეს კინკლაობა არ აინტერესებს, პირიქით აუწყოებს აი ამ კონკრეტული პოლიტიკური სპექტრისგან, რომელიც ჩართულია ამ კინკლაობაში. დღეს ფრონტი ვიმეორებ არის ქართველებსა და რუსებს შორის და საქართველო არის ერთიანი, ანუ გარეთ რო გავიდეთ 300,000-იანი აქციები იმართებოდა ამ წლების განმავლობაში. ხო, ხა საქართველოს ზომის ქვეყანაში 300,000 ქვეყანა ადამიანი რო გამოვა ქუჩაში კონკრეტული მოთხოვნით. ეს ძალიან დიდი რიცხვია, უზარმაზარი რიცხვია. 300,000 ადამიანი ძალიან ბევრია ყველგან და სულ 3.5 მილიონია ქვეყნის მოსახლეობა. დედაქალაქში რომ ამდენი კაცი გამოვა და რამდენჯერმე მოხდება ეს ნიშნავს, რომ ეს ერთიანობა უკვე არსებობს და ეხლა ვიღაც ორკაციანი და სამკაციანი პარტიები ერთმანეთში რას იტყვიან და ერთმანეთს რას დააბრალებენ, ну ძალიან დიდი ბუდუში ეს ამ ხალხისთვის არის უინტერესო, მაგრამ არჩევნების მოგებას რაც შეეხება არჩევნებამდე ჯერ შორი გზაა, არჩევნებამდე რომ მივიდეთ, რეალობა უნდა შეიცვალოს, პოლიტიკური ბალანსი უნდა შეიცვალოს, საერთაშორისო ვითარება და უნდა შეიცვალოს ის გარემო, რომელიც საქართველოში იქნება საარჩევნოდ. ვინაიდან თუ სუსი არ შეიცვალა, თუ ეს სასამართლო არ შეიცვალა, თუ საარჩევნო სიები არ შეიცვალა, თუ ისევ სიები და ძველი ბიჭებით უნდა იდგნენ, უბნებთან ვიღაცეები და ასე შემდეგ, ხო? მაშინ ახლა ეს არჩევნებიც ჭყალებში ისეთივე არჩევნები იქნება, როგორც არის ბოლო რამდენიმე და განსაკუთრებულად სამარცხვინო იყო 24. გასაგებია, მადლობა დიდი გადაცემისთვის. აზა ბიბილაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.